პრობლემები ასოფელ წაბლანაში. ხალი არა გვაქვს პირველში, ხალის პრობლემა. საერთოდ რო ესე იგი 200 კომლიან სოფელში 80% ხალი არა აქვს საქმე. და კილომეტრობით ეძებიან თითოვედროს. ჭურჭელის გარეთხვაზე და არსაცვლის 11-ია საუბარი. ბერეჟები ავარიულ მდგომარეობაში. ბერეჟები ავარიულ მდგომარეობაში პირველში არის წყალი მოსაწესრიგებელი. წყალი. უბრალოდ ტრაქტორს ხოთ, რაღაცა ტრაქტორს რო წყალი გამოგვითხაროს და ის არ გამოგვიგზავნეს და რაღაც არჩევნები და რაღაც იმას ელოდებიან სოფელთან. მოცემა ყურადღებას ერაა და გვინდა ჩვენ